გოგონები ლუპით ხელში და სცენარიებზე ამოწევ მავნებლებს აღმოჩენის ფუტკარი. საქართველოს აგრობიზნესის ფორმალური, არაფორმალური და ინფორმაციული განათლების განვითარება აღნიშნული პროექტის ფარგლებში თერჯოლის მუნიციპალიტეტში მებაღეობაში სკოლის მოსწავლეთა თეორიული და პრაქტიკული სწავლება მიმდინარეობს. სწავლება თერჯოლის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრის ნორჩ აგრონომთა კლუბის საცდელ სადემონსტრაციო სათვურსა და მიწის ნაკვეთზე ტარდება. კლუბის კოორდინატორის გურამ კუპატაძის თქმით, პროგრამას რამდენიმე ძირითადი მიზანი აქვს, თუმცა ყველაზე მთავარი სოფლის მეურნეობითა და პროფესიული განათლებით ახალგაზრდების დაინტერესება. მებაღეობის კურსია ეს კურსი და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ამ დარგში გავათვისნობიეროთ ბავშვები, სოფლის მეურნეობასთან დავაახლოვოთ ახალგაზრდები. მეორე, ჩვენი მიერ მიწოდებული ცოდნა ბავშვებს გამოადგეს პირად ცხოვრებაში, საჭიროებ შემთხვევაში. და მესამე და მთავარი რაც არის, ეს ის არის, რომ სკოლის დამთავრების შემდეგ დაფიქრდნენ ბავშვები, ხომ არ გააგრძელებენ სწავლას ამ კუთხით. მოსწავლეთა შერჩევა მათი სურვილის და მიხედვით მოხდა. პროექტი ითვალისწინებს ახალგაზრდა თაობის დაინტერესება სოფლის მეურნეობით, შესაბამისად გამოთქვის სურვილი, რადგან დამაინტერესა ამ კუთხემ და არ ვიცი, ვფიქრობ, გავაგრძელებ თუ არა ამ საქმიანობით მომავალში დავკავდე. მაგრამ ალბათ ისე პრაქტიკულ ცხოვრებაში რა თქმა უნდა გამოვიყენებ სამამავლოდ, იმიტომ რომ ერთ პროფესიას ყოველთვის მეორე პროფესიასთან ერთად უფრო შეთავსებულია და უფრო პრაქტიკული. თეორიულ მასალას რო გადავხედე, ძალიან მომეწონა მებაღეობა და ეს უფრო სფერო უფრო დამაინტერესა. დამაინტერესა ამ პროექტმა და ამ პროექტით ბევრი რამ ვისწავლე სოფლის მეურნეობაზე. გავიარეთ ბევრი მეცადინეობები, პრაქტიკული და თეორიული მასალები და მე ვაპირებ გავაგრძელო ამ პროფესიით სწავლა. ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, გამომადგება ეს ცოდნა. პროექტ არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს და იმერეთის რეგიონს მოიცავს. პროექტის მიზანი აგრარულ სექტორში ფორმალური, არაფორმალური და არაოფიციალური პროფესიული განათლების ხელშეწყობაა.